დღის ბოლო ამბით, რომლის შესახებაც უკვე მოგიყევით, ვაგრძელებთ საუბარს ბოლოს სტუმართან ერთად. სოფლის მეურნეობის მინისტრი ლევან დავითაშვილია ჩვენთან სტუდიაში. საღამოშიდობისა, დიდი მადლობა, რომ მოგესალმებით, საღამოშიდობის, მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით ტელემაყურებელს. მე უკვე უთხარი მაყურებელს სამ სიახლის შესახებ რა პროდუქციასაც გაიტანს საქართველოს ევროპის ბაზარზე, თუმცა იყო და არის პრობლემა გარკვეულწილად მალფუჭებად პროდუქციასთან დაკავშირებით. აი ამ შემთხვევაში როგორ უზრუნველყოფთ თქვა თევზის პროდუქციის ათანადოდ გატანას ევროპის ბაზარზე? კი ბატონო, პირველ რიგში მე მინდა ვთქვა, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებაა, რაც ოფიციალურად დაადასტურა ევროკავშირმა, იმიტომ რომ ამას უძღოდა წინ ძალიან ხანგრძლივი პროცესი, მოსამზადებელი, სამუშაოები, რომელიც გაწია საქართველოს მხარემ იყო საკმაოდ დიდი, იმიტომ რომ ევროკავშირში ზოგადად ცხოველური წარმოშობის სურსათის დაშვება გულისხმობს ძალიან ბევრი საკანონმდებლო ცვლილების განხორციელებას და მარტო კანონმდებლობა რა თქმა უნდა საკმარისი არ არის, მთლიანად ინფრასტრუქტურის მომზადება, კონტროლის წესი, რომელიც პრინციპში სანდოდ ჩათვალა ევროკავშირმა და 2014 წლიდან დღემდე დაწყებული სამუშაოები წარმატებით დასრულდა. ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ალბათ ნაბიჯი ჩვენი ზოგადად ქვეყნის განვითარების შესაფასებლად, მათ შორის ვეტერინარული კეთილსაიმედოობის ცნობის თვალსაზრისით და იმ თვალსაზრისით, რომ საქართველოს ასევე უჩნდება შესაძლებლობები და რა თქმა უნდა მართლაც არის საკმაოდ დიდი პოტენციალი ევროპასთან ვაჭრობის თვალსაზრისით. ანუ ჩვენ როდესაც საუბრობთ ხოლმე ღრმა და ყოველთ მომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმებაზე, რა თქმა უნდა ეს გულისხმობს ერთის მხრივ ევროპა ამბობს, რომ კი ბატონო, ჩვენ შეიძლება ვისაუბროთ, ვივაჭროთ ერთმანეთთან ტარიფების გარეშე, კვოტების გარეშეც, მაგრამ უნდა სურსათის უნებლობის სტანდარტები დავაკმაყოფილოთ და საქართველოს გაწია სამუშაო, რომელიც საკმაოდ დიდი იყო, მომზადდა ლაბორატორიული ინფრასტრუქტურა, მომზადდნენ სპეციალისტები, ინსპექტორები, მოხდა დაკვირვება, მოხდა მონიტორინგის სისტემის შეფასება და ამ ყველაფრის შედეგად, რა თქმა უნდა, ჩვენ უკვე დღეს ვხედავთ, რომ ევროპამ დაუშვა საქართველოსთან თევზი და თევზის პროდუქტები. ლაბორატორიული კვლევის შესახებ მინდა კითხოთ. თაფლთან მიმართებაში არის თუ არ ვცდები, სწორედ პრობლემა, ანუ ევროპა გვევნება რომ მოსწონს მას ქართული თაფლი, თუმცა ის არ არის ერთგვაროვანი და საჭიროებს გარკვეულ დასკვნას, ხოლმე ეს რომელიც ამზადდება თუ სწორად ვიცი საქართველოს ლაბორატორიაში. მოდით განმარტოთ, მეც ბევრჯერ მსმენია, რომ თაფლთან დაკავშირებით ჩვენ რაღაც პრობლემები ან შეფერხებები ან ერთგვაროვანი მას არ არის და ასე შემდეგ. როგორც წესი არის ორი ტიპის საკითხები. ერთი სუფთად მარკეტინგული, მეორე და საბაზრო საკითხები, პრობლემები ან გამოწვევები და მეორე რაც უკავშირდება კონტროლს, კონტროლის სისტემას ან ლაბორატორიულ ინფრასტრუქტურას. ევროკავშირმა ასევე, იცით თქვენ წლის დაახლოებით 1 წლის წინ ჩვენგან საქართველოსთან თაფლი დაუშვა ევროპის ბაზარზე. ანუ მან ჩათვალა, რომ საქართველოში თაფლის ხარისხი არის მისაღები, ხარისხის კონტროლის სისტემა არის კარგი და ეს იყო რა თქმა უნდა 4 წლიანი დაკვირვების შედეგი და ესეც არ იყო ერთდღიანი გადაწყვეტილება. შესაბამისად, თაფლი ყოველგვარი შეფერხების გარეშე ევროპის ბაზარზე დაშვებულია. ლაბორატორიული ინფრასტრუქტურის კუთხით ლაბორატორიაში თითქმის ყველა კვლევა, რაც ჩვენ გვჭირდება, ტარდება. ექსპორტიორს რა თქმა უნდა შეფერხება არ ექნება, იმიტომ რომ საქართველოში ლაბორატორია, რომელსაც აქვს ძირითადი კომპეტენცია ამ კუთხით, ეს არის სოფლის მეურნეობის სამინისტროს ლაბორატორიული ქსელი, ის იღებს შეკვეთას და იმ პარამეტრებზე, რაც შეიძლება ექსპორტიორს დაჭირდეს, გამოცდას ატარებს და გამოცდის აქვს გასცემს. ნაწილი ანალიზების რა თქმა უნდა შეიძლება განხორციელდეს საზღვარგარეთ, იმიტომ რომ ეკონომიკურად იყოს ეს მომგებიანი, ან რაღაც დრო ჭირდებოდეს ზოგიერთი ანალიზის ბოლომდე აღიარებას ან ვალიდაციას, თუმცა ეს ხელშემშლელი პირობა ნამდვილად არ არის. კარგი, თხილს რაც ეხება, მესამე ექსპორტიორი ქვეყანა ვართ მსოფლიოში და კონკურენტია გარკვეულწილად ამ თვალსაზრისით ჩვენთვის თურქეთი. რამდენადაც ვიცი, თქვენ გქონდათ მეზობელ სახელმწიფოსთან ამ საკითხთან მიმართებაშიც მოლაპარაკება. შეგიძლიათ თუ არ გითხრათ რა ეტაპზე ხართ ამ პროცესში? მოდით, დიახ, ძალიან მნიშვნელოვანი სასურსათო პროდუქტია. პრინციპში თხილი ჩვენი მთელი ექსპორტის თითქმის 10%-მდეა, დაახლოებით $200 მილიონ თხილის ექსპორტს ახორციელებდა საქართველოს, როდესაც კარგი მოსავალი ქონდა დაუშვათ 1 წლის წინ. გახსოვთ, იცით, შარშან მოსავალი არ იყო კარგი, ეს სოფლის მეურნეობაში ასეთი რაღაც ხდება, თუმცა მზარდია საქართველოს თხილის ექსპორტი, ზოგადად ჩვენთვის ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საექსპორტო მიმართულება, კაკლოვანი კულტურები და მათ შორის თხილში უკვე რაღაც საერთაშორისო პოზიციებიც მოვიპოვეთ. თხილთან დაკავშირებით მინდა ვთქვა, რომ თურქეთი კი არის ყველაზე დიდი მწარმოებელი, მაგრამ ის შეიძლება იყოს ჩვენი პარტნიორი უფრო მეტად ვიდრე კონკურენტი, იმიტომ რომ გლობალურ ბაზარზე თხილის მოსავალი როგორიც არის თურქეთში, ისეთი ყალიბდება ფასი, როგორი ორგანიზებულიც არის თურქეთი თავის ინდუსტრიაში, როგორ ახორციელებს ის მიწოდებას, პრინციპში ის მნიშვნელოვნად განსაზღვრავს კონიუნქტურას საერთაშორისო ბაზარზე. აქედან გამომდინარე, მათთან თანამშრომლობა ჩვენთვის მნიშვნელოვანია.
იმდენად განსხვავებულია თურქეთის წილი და საქართველოს წილი, რომ კი ჩვენ მესამე ადგილზე ვართ და ბავშვი იტალია მეორეზეა, მაგრამ რაც არ უნდა ჩვენ გავზარდოთ პოტენციალშიც კი თურქეთი მაინც მნიშვნელოვნად დიდი მწარმოებელი იქნება თხილის. ამიტომ ასე დიდ მწარმოებელთან თანამშრომლობა, კოორდინირებული შეთავაზება ბაზარზე, გარკვეული ტიპის კომუნიკაცია, რომელიც საბაზრო ინფორმაციის ურთიერთგაცვლას ემსახურება, რა თქმა უნდა, ჩვენს კონკურენტუნარიანობას მხოლოდ წაადგება და ჩვენ უფრო ხეირიანად და სარფიანად გავყიდით სოფლის ბაზარზე თხილს. ის მითიც, რა თქმა უნდა, რომ საქართველოსთან თხილი გადამუშავებული გადიოდა თურქეთში, თურქები ხვდნენ დამატებით ღირებულებას და მე ისინი აწვდიან ძირითად სამიზნე ბაზრებს, ესეც რა თქმა უნდა ბოლო წლებში ასე არ არის. საქართველოში შეიქმნა მნიშვნელოვანი თანამედროვე ინფრასტრუქტურა თხილის გადამუშავების კუთხით არის ძალიან თანამედროვე და კონკურენტუნარიანი საწარმოები, თავისი საერთაშორისო სტანდარტები და შესაბამისად დღეს ქართული თხილი მიეწოდება ყველა იმ მომხმარებელს, რომელსაც შეიძლება თხილი ჭირდებოდეს, ანუ პირდაპირ გადის ქართული კომპანიები, გადიან ქართული კომპანიები ევროპის წამყვან მყიდველებთან კავშირზე, გერმანია, შეიძლება იყოს საფრანგეთი, ნიდერლანდები, რა თქმა უნდა, იტალია და ასე შემდეგ, ისე რომ ჩვენ მაგ კუთხით ნელ-ნელა ვაყალიბებთ ქართული თხილის რეპუტაციას საერთაშორისო ბაზარზე, თუმცა საბაზრო კონიუნქტურა, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი წილად დამოკიდებულია მოსავალზე და ამ კუთხით კომუნიკაცია როგორ მოხდება ბაზარზე და შეთავაზება რამდენად კოორდინირებული იქნება, ეს მნიშვნელოვანია იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოსთან ერთად საკმაოდ დიდი რაოდენობის წარმოებელია აზერბაიჯანი თხილის და ზოგადად რეგიონი, ჩავთვალოთ საქართველოს, თურქეთი და აზერბაიჯანი უკვე წარმოიდგინეთ მთელი თხილის 80%-ზე მეტ საწარმოებს, ანუ ეს სამი ქვეყანა თუ იქნება მეტად კოორდინირებული, ზოგადად თხილის ბაზარზე მნიშვნელოვან პოზიციებს მოიპოვებენ და ბაზარზე განსაზღვრავენ ბევრ რამეს. ევროკავშირის პოზიცია იყო ასეთი, რომ თუ ჩინური პროდუქცია შევა ევროპულ ბაზარზე, შესაძლოა იმ ევროპულ ნაწარმს მნიშვნელოვანი კონკურენცია გაუწიოს და ასეთი საფრთხე ქართულ მწარმოებლებთან მიმართებაში გონიათ, რომ დადგება დღის წესრიგში? ანუ თუ იმას გულისხმობთ, რომ პრინციპში საქართველოს მასშტაბები თითქმის ყველა პროდუქტთან მიმართებაში უმნიშვნელოა ევროპელი მწარმოებლებისთვის, ანუ ჩვენ ახლა დღეისათვის მნიშვნელოვანი კონკურენტი შეიძლება არ ვართ. თუმცა არის პერსპექტივაში ჩვენ იცით, რომ გვაქვს განვითარების ეს სწრაფი და მნიშვნელოვანი პოლიტიკა, რომელიც მიმართულია წარმოების გაზრდაზე, რამდენიმე მნიშვნელოვან ხილის კულტურაში ჩვენ შეიძლება მნიშვნელოვანი მოთამაშე გავხდეთ და რა თქმა უნდა ეს შეიძლება გარკვეული ევროპელი მწარმოებლებისთვის იყოს კონკურენციის შემცველი, მაგრამ კონკურენცია ალბათ თუ არის სამართლიანი, ეს დაშვებულია და ევროკავშირი ამას მიესალმება და მე მგონი ამისთვის ღია. თუ გულისხმობთ იმას, რომ საქართველოს ახლა უკვე მალე ექნება თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი ჩინეთთან, იცით რომ ხელმოწერილია შეთანხმებაზე და საქართველოს გავლით ჩინური პროდუქცია ევროპაში მოხდეს, ვფიქრობ რომ ეს არ არის საფუძვლიანი, იმიტომ რომ ის მნიშვნელოვან გადამუშავებას უნდა განიცდიდეს, გადიოდეს, ვიდრე იმისთვის რომ მას ქართული წარმოშობა მოიპოვოს. შესაბამისად ეს დარეგულირებულია სავაჭრო შეთანხმებებში, რეგულირდება ასევე საერთაშორისო ვაჭრობის პრინციპებითაც და აქედან გამომდინარე და საქართველოში კანონის პატივისცემა და კანონის უზენაესობა ნამდვილად არსებობს. ადმინისტრირების ხარისხი საკმაოდ მაღალია და ვფიქრობ, რომ ასეთი რისკები არ არის. კარგი, და ჩვენი საუბრის ბოლოს აგროდაზღვევით შესახებ მინდა გითხოთ, სავალდებულო როდიდან შეიძლება გახდეს აგროდაზღვევა და რატომ არ იზრდება, პრინციპში არ იზრდება რამდენადაც ვიცი, ამ ადამიანების რაოდენობა, რომელიც სავალდებულო აგროდაზღვევით სარგებლობს. ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა, რაც თქვენ დასვით და ვფიქრობ, რომ საყურადღებო ძალიან მოკლედ ვეცდებით, თუმცა საკმაოდ რთული და მნიშვნელოვანი საკითხია. ჩვენი მთავარი მიზანი ზუსტად ეს არის, რომ მეტი იყოს დაფარვა აგროდაზღვევის. ყველანაირად ვცდილობთ, რომ ამის კომუნიკაცია მოხდეს, მაგრამ ეს მარტივი არ არის, წლები ჭირდება, 4 წლის განმავლობაში გაუმჯობესდა მნიშვნელოვნად აგროდაზღვევის პირობები და ვფიქრობ, რომ მეტი და მეტი ადამიანი ჩაერთვება, თუმცა ეს იყო საჭირო პერიოდი იმისთვის, რომ დაგვეულიყო გამოცდილება იმისთვის, რომ გადავსულიყავით თვისობრივად და ახალ მოდელზე, რაზეც სამინისტროში მუშაობთ. დიდი მადლობა. სოფლის მეურნეობის მინისტრი